პაციენტმა კლინიკაში მოგმართა თვითდინებით, მისი გადმოცემით მიიღო ტრავმა ბავშვობის ასაკში. 2007 წელს, 7 წლის იყავი, როდესაც წავიქეცი. მე ვიღე ტრავმა. ორივე სასახლეს რა თავის მოტეხილობა ერთ მხარე ამოვარდნილი იყო. Ну, საკმაოდ რთული მდგომარეობით. Შემდეგ უკვე პირველი ოპერაცია გავიკეთე 2008 წელს. მეორე ოპერაცია 2014 წელს. სამწუხაროდ იმ პირობებში ორივე ოპერაცია საკმაოდ დიდი დარღვევით ჩატარდა. მეორე ოპერაცია უკვე გერმანულმა ბრიგადამ გააკეთა, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც საკმაოდ დარღვევით ჩატარდა მეორე ოპერაციაც. რის შედეგადაც მდგომარეობა უფრო და უფრო უარესდებოდა და რთულდებოდა. პირსე რაღებდი, მიჭირდა ყვება, იყო ძალიან დიდი დისკომფორტი. და შემდგომ უკვე ბატონმა ვანომ ჩაატარა ოპერაცია. პაციენტი ვერ საუბრობდა სრულყოფილად, როდესაც იზრდებოდა ქვედა ყბა იღებდა დეფორმაციას. პაციენტი ჩამოუყალიბდა ასევე მარჯვენა მხრივი ანკილოზი. ჩაუტარდა პაციენტს ქვედა ყბის მარჯვენა როკისებული მორჩის ამოსახსნა და მოხდა ხელოვნური იმპლანტით პროთეზირება. რა თქმა უნდა, პაციენტმა პირი გააღო, დაიწყო ყვება, დაიწყო საუბარი. ოპერაციის კმაყოფილი ვარ, ნორმალურად დამთავრდა ყველაფერი და კმაყოფილი კიდევ იმ მხრივ ვარ, რომ ეს დისკომფორტი რაც მქონდა ყვების მხრივ, ძალიან აღმოიფხვრა და შესაბამისად კმაყოფილი ვარ.